გამარჯობა ჩემო მეგობრებო, მინდა რომ ყურადღებით მომისმინო, გინდა მიიღო ნებისმიერი მინქოინი, ანუ კრიპტოვალუტები, ნებისმიერი, ოღონდ მინქოინები. ბიტკოინი, ეთერიუმი, ლაიტკოინი, დოჯკოინი, რიპლის ქოინი, სრულიად უფასოდ ინვესტირების გარეშე, ინვესტიციის ჩადების გარეშე. არანაირი ინვესტიცია არ გჭირდებათ. უბრალოდ გჭირდებათ ლინკზე დარეგისტრირება, რომელსაც დაგიტოვებთ ჩემს YouTube არხზე. უფასო ქოინები ლათინურად, ინგლისურად ან ქართულად უფასო ქოინები და სატოშები შეგიძლიათ ჩაწეროთ YouTube-ზე, ვინც Facebook-იდან ნახულობთ, ლინკსაც კი დავტოვებ, მაგრამ ვინც უბრალოდ ხვდებათ ჩემი ვიდეოები YouTube-ზე ჩაწერეთ უფასო ქოინები ინგლისურად ან ქართულად, უფასო ქოინები და სატოშები. დაალაიქე ეს ვიდეო, გამოიწერი არხი, გააქტიურე ზარისხილაკი ყველაზე რათა არ გამოტოვო ჩემი საიტები, აპლიკაციები. ეს საიტები მოგიტანთ მცირე შემოსავალს, მცირეც. დამატებითი შემოსავალი გექნებათ. რა თქმა უნდა, ამ საიტებს დრო სჭირდება, ზოგი საიტი წლები მუშაობს, ზოგი საიტი იტესტება და ზოგჯერ ითიშება, მაგრამ ეს ჩემი ბრალი არ არის. ამ საიტების შემქმნელი მე არა ვარ. უბრალოდ ვიყენებ, სანამ მუშაობს და ანუ გარანტიებს ვერ გაძლევთ, ანუ კრიპტოში გარანტიები არ არსებობს. და ზოგადად არაფერში არ არსებობს გარანტია. არც კრიპტოში არ არსებობს გარანტიები, გარანტიებს ვერ მოგცემთ. რა თქმა უნდა, ეს საიტები 50,000 არ მოგცემთ. 20 დოლარს და 100 დოლარს და უცებ არ მოგცემთ ამ ყველაფერს, რა თქმა უნდა, ესენი ნელ-ნელა გიგროვდებათ, მაგრამ გიგროვდებათ. ზოგი, ანუ მე რომელ საიტებსაც გთავაზობთ, ანუ მაგ დიდი ალბათობით ამ საიტებიდან გადის. რა თქმა უნდა, რამოდენიმე საიტზე ვაგროვებ უკვე, იმიტომ რომ ეს რომ ცოტა გიგროვდება, ანუ სატოშები რომ გიგროვდებათ, სატოშები არის ჩვეულებრივი რო შეგიგროვებიათ, ანუ ხურდები რო შეგიგროვებიათ ერთი ლარიდან მაგალითად. 10 თეთრიანი, 20 თეთრიანი, ეგეთი რაღაც სატოშები, კრიპტო სატოშები, ამიტომ მეგობრებო, მინდა რომ გარკვეული იყოთ და მე არაფერს არ გატყუებთ. უბრალოდ გთავაზობთ საიტებს, რომელიც არანაირი პრობლემა არ გექნებათ, არც პირადობის მითითება გჭირდებათ ჯგირ, არც რა ქვია, სხვა რაიმე მსგავსი, თუ რაიმე იქნება ვერიფიკაციაზე, იქ უკვე წაიკითხავთ და რევიუებსაც ნახავთ, ნახვებს, ანუ რამდენი აქვთ, რამდენი იუზერი ყავს და ასე შემდეგ, რომ ნამდვილად კარგი არის. გამოიწერი არხი უფასო ქოინები ინგლისურად ან უფასო ქოინები და სატოშები ქართულად. ასე ნელ-ნელა ცოტა-ცოტა მოაგროვეთ. არის საიტები ლიმიტირებული, რომელიც მაინინგის საიტებია ლიმიტირებული, მაგასაც დავდებ და მაგაზე კიდეც მაქვს დაწერილი აღწერაში, რომ არის ლიმიტირებული არის, რომ მუშაობს სადღაც 2-3 კვირა შეიძლება ერთი თვეც იმუშაოს, მაგას ვერ გავაკონტროლებთ და დანამდვილებით არავინ არ იცის როდის. გაითიშება საიტი. ამიტომ გარანტიებს არ ვიძლევი. უბრალოდ მოაგროვეთ ცოტ-ცოტა, ნელ-ნელა დარეგისტრირდით ჩემი ლინკით, ამით, რა თქმა უნდა, მეც დამეხმარებით, თქვენც დაიწყებთ მოგროვებას. გთავაზობთ აპლიკაციებს, საიდანაც ვიდეოების ყურებით იღებთ ცენტებს, ანუ დოლარის ცენტებს, სხვადასხვა თასქების და სხვადასხვა დავალებების შესრულებით იღებთ ამ ყველაფერს. გთხოვ, რომ იაქტიუროთ, ვინც მიყურებთ, დაალაიქოთ ვიდეო, ნუ გეზარებათ, მეგობრებო, დალაიქება რა იყო, ერთი პატარა წკაპია, დააწვებით და ლაიქი ექნება. დაალაიქეთ ვიდეო და წარმატებებს გისურვებთ. მოაგროვეთ თქვენც სრულიად უპრობლემოდ ყველა ნებისმიერი კრიპტოვალუტა, რომელსაც შემოგთავაზებთ, იქნება უფასო, ჯერჯერობით უფასო და რომელიც იქნება ფასიანი, იმაში დიდი ძალი ინვესტიციის გაკეთება არ მოგიწევთ. წარმატებებს გისურვებთ სულ ყველას. გამოიწერე არხი უფასო ქოინები ინგლისურად ან ქართულად. უფასო ქოინები და სატოშები ჩაწერეთ YouTube search-ში ან Google-ში ჩაწერეთ, იქაც ამოგიგდებთ და ჩვეულებრივად დაიწყებთ თქვენც მოგროვებას. რა თქმა უნდა, საიტის ლინკებს დაგიტოვებთ ვიდეოს აღწერაში, ყოველ ვიდეოში მშვები, ვტოვებ და წარმატებები სულ ყველას, ჩვენ კი დავიწყოთ. ახალი ვიდეოთი, ახალი საიტით, შენ კი გამოიწერე ჩემი არხი უფასო ქოინები ინგლისურად, ან უფასო ქოინები და სატოშები ქართულად. გააქტიურე ზარისყილა კი ყველაზე, რათა არ გამოტოვო ჩემი მომდევნო საიტები და აპლიკაციები. ეხლა კი მორიგ ახალ საიტს განვიხილავთ მეგობრებო. რა თქმა უნდა, სრულიად უფასოდ შეგიძლიათ შეგროვება. ამ საიტების ლინკებს დაგიტოვებთ, რა თქმა უნდა, ვიდეოს აღწერაში. გადადით და დარეგისტრირდით. ჩვეულებრივად წარმატებები სულ ყველას. უკვე კი გადავიდეთ საიტზე. სანამ საიტზე გადავალთ მეგობრებო, ზემოთ მარჯვენა მხარეს სამი წერტილი. Extension და manager extension და ვთიშავთ რეკლამების დამბლოკველს. რადგან თუ რეკლამები არ იქნება, საიტი ვერ გადაგვიხდის. როდესაც დაასრულებთ მუშაობას, შეგროვებას, მაშინ შეგიძლიათ გააქტიუროთ. ეხლა კი გადავიდეთ ახალ საიტზე. ეს საიტი, ანუ share link, ანუ მე მგონი ჩინელების შექმნილია ეს ქოინი, ქოინია, ჩვეულებრივი ქოინია, რომელიც 13 დოლარზეა დღეს. არ შეგეშინდეთ, ჩინელები ბევრ რამეში წარმატებულები არიან. რა თქმა უნდა, თავისი ქოინი გამოუშვეს. ყველა უზარმაზარი ქვეყანა, მე რა ვიცი, ჯერ არ ვართ მაგდენზე მიღწეული, მაგრამ რამოდენიმე ადამიანი კი იმაშვება. ანუ. უშვებს თავის coins, მაგრამ საქართველოში, მაგრამ ძალიან მცირე. ანუ ვინც არის გარკვეული ის უშვებს. რა თქმა უნდა, ჩინეთმაც თავისი, მე მგონი, ჩინეთ ზუსტად არ ვიცი. რისია, მაგრამ 13 დოლარზეა. შეგიძლიათ უფასოდ მიიღოთ. ჩინეთისაა მე მგონი, ხო? გადავდივართ. და ანუ ქართველები ზოგადად ჯერჯერობით არ ვართ გარკვეული ამაში. ცოტა მაში ვართ. მაგრამ ყველა დიდი ქვეყანა უკვე თავის coins უშვებს. აგერ ტრამპის coin-ი, დონალდ ტრამპის coin-ი. რავი, ყველა ცდილობს, ანუ აგერ კრიშტიანუ რონალდომ თავისი coin-ი გამოუშვა, ყველაზე ცნობილი ფეხბურთელი რომელიც არის კრიშტიანუ რონალდომ თავისი coin-ი გამოუშვა. შეიძლება მესისაც ჰქონდეს გამოშვებული თავის coin-ი ან აწი გამოუშვას, არ ვიცი. მაგრამ ესეა მეგობრებო. რატო? იმიტომ რომ ფასი აქვს ამ კრიპტოებს, ამ coin-ებს, ფასი აქვს. ხო, ცოტა საუბარი გამიგრძელდა და ჩემი წინა ვიდეო აქ ზემოთ მარჯვენა მხარეს ამოგივარდებათ და რა თქმა უნდა ნახეთ ისიც დამილაიქეთ და დარეგისტრირდეთ და თქვენც დაიწყეთ შეგროვება. რა თქმა უნდა ეს საიტები ჯერჯერობით იტესტება, ჯერ არ გამიტანია, მაგრამ როდესაც გატანას დავაპირებ, აუცილებლად გადავიღებ გატანის ვიდეოს. ვაწვევით sign up და აქ ვწერთ users, რა თქმა უნდა, მოვიფიქრებთ რამე users, არ ვიცი. Word დოკუმენტი გახსენით, Word-ი კომპიუტერებში ყველას ექნება, ძალიან კომფორტული რაღაცაა. და თუ რამე ჩაწერეთ იქ და შეინახეთ და ვეღარ დაგავიწყდებათ პაროლი და ლოგინი და იუზერი მოიფიქრეთ რამე იუზერი, იუზერ სახელი რა. email-ი, მოქმედი email-ი, რა თქმა უნდა, რადგან იქ მოგვივა ვერიფიკაციის ბმული და რა თქმა უნდა, ვერიფიკაციის ამ ბმულზე უნდა გადახვიდეთ და გაატაროთ საიტს ვერიფიკაცია. პაროლი გავიმეორებთ პაროლს და რეგისტრაცია დაბლა. ვსიო, მეტი არაფერი არ ჭირდება მეგობრებო, შემდეგ შევალთ აქ. შემდეგ ლოგინ. და ვირჩევთ, ანუ რომელი ვარსკვლავიც არ მოძრაობს, იმას ვირჩევთ. კიდევ რომელიც არ მოძრაობს, იმას ვირჩევთ. და აი შევედით. დავაკვირდეთ მარცხენა მხარეს, ამათ ყველაფერს დაანებეთ თავი, ანუ თამაში შეგვიძლიათ, მაგრამ დაანებეთ ამ თამაშს თავი. მაინც ვერ მოიგებთ პირიქით იქით რასაც შეაგროვებთ, ის წაგერთმევათ. მარტო რაც არის მონიშნული უფასო, ანუ უკვე მონიშნულია და ვაწვევით როლ. დავაწვევით როლ. კიდევ ქაფჩა გამოგვივარდება, რომელიც უნდა მოვნიშნოთ, რომელიც არ მოძრაობს. კიდევ არ მოძრაობს. დაველოდებით რამოდენიმე წამი, აი და დაგვირიცხა უკვე. როლს დავაწვევით და აი ახლა უკვე 13 საათი უნდა ყოველ 24 საათში უნდა შემოხვიდეთ ამ საიტზე და დააჭიროთ როლს. ძალიან გთხოვ დაალაიქე ვიდეო, გამოიწერი არხი უფასო ქოინები ინგლისურად, უფასო ქოინები და სატოშები ქართულად. გამოიწერე, გააქტიურე ზარისხილაკი ყველაზე. All-ზე დააყენე და subscribe, ანუ გამოწერის ხილაკსაც დააჭირე. წარმატებები სულ ყველას. მერე გადავდივართ აქანა ფიგურა რომ არის მარჯვენა მხარეს ზემოთ კაცი, მათ გადავდივართ და setting და აქ გავატარებთ ვერიფიკაციას აი ამ საიტს. შეიძლება აქ გარეთაც გამოგიჩნდეთ ვერიფიკაციის, ან ამ შეტყობინებებში იყოს ვერიფიკაციის ისა. და დააწვეთ აქ და აქ გამოგიჩნდებათ და აქ აი იმას ქნით. ბიდოქში აქედან setting-იდან შეცვლით მისამართს, ანუ Chainlink-ის Binance-იდან შეგიძლიათ დააკოპიროთ, Payeer-იდან შეგიძლიათ დააკოპიროთ, Faucet Chainlink-ი Faucet Pay-ზე არ მახსოვს. მე მგონი არ Chainlink-ი Faucet Pay-ზე, ზუსტად არ მახსოვს. Binance რო აქვს და Payeer-ს რო აქვს, ვიცი. ხო, K-Wallet-საც აქვს. K-Wallet-იდან შეგიძლიათ დააკოპიროთ. ანუ დაგიტოვებთ ამის ლინკებსაც და რა თქმა უნდა დარეგისტრირდით. სრულიად უფასოდ შეგიძლიათ შეაგროვოთ, აი. მე რამდენი მაქვს შეგროვებული? კიდევ ვაპირებ ბევრი შეგროვებას და თქვენ მინდა რომ იაქტიუროთ მეგობრებო. მეტი საინტერესო აქ აღარაფერია. წარმატებებს გისურვებთ, კარგ დღეებს გისურვებთ და დაელოდეთ ჩემ შემდეგ საიტებს და აპლიკაციებს. რა თქმა უნდა, აპლიკაციებსაც განვიხილავ. წარმატებები სულ ყველას. შემდეგ ვიდეოებამდე.